საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხთან მორიგი საპროტესტო აქცია გაიმართა, რომლის მოთხოვნაც კვლავ არხის მმართველების შეცვლა და მათთვის საეთერო დროის გაზრდა. აქციის მიმდინარეობისას მსვლელობის ერთ-ერთი მონაწილე გოგონა აგრესიულად განეწყო მოამბის ჟურნალისტის მიმართ, რადგან მას პირბადა ეკეთა და შეახსენა, რომ ახალი კანონით მასობრივი თავშეყრის ადგილებში პირბადის გამოყენება არ შეიძლება, რაზეც კორესპონდენტმა მიუგო, რომ სამედიცინო ნიღაბი მას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო უკეთია, თუმცა აქციის მონაწილემ მისი მისამართით კვლავ აგრესიული საუბარი გააგრძელა. ქალბატონს უკეთია პირბადე და მაინტერესებს გაუმორჩილებლობას უცხადებს კანონს თუ არ ღვევს. ჩემს პირად სივრცეში ვიჭრებია და მაინტერესებს ხა მე მის პირად სივრცეში ვიჭრები. გამო მიკეთია პირბადე. ჩვენ ჩვენი პირადი პრობლემების გამო გვიკეთია პირბადე და ჩვენი ამოცნობა შეიძლებოდა, მაგრამ ვაჯარიმებენ და ჩვენზე არ მოგვიყვება არავინ. მე მაინტერესებს გაუმორჩილებლობას უცხადებს, გაუმორჩილებლობას არ აბა თქვენ პირბადე გიკეთია და მაინტერესებს დაგაჯარიმება. კი ბატონო, უბრალოდ გადავაგზავნე. გადავაგზავნე 2000 ლარი უნდა დაჯარიმდეთ. 2000 ლარი უნდა დაჯარიმდეთ. თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაჯარიმებენ მაგის გამო ზუსტად. ძალიან კარგად მაქვს კანონი წაკითხული და ჩემი მეგობრები არიან დასჯილები მაგის გამო. აი მაგის გამო ზუსტად შენ რასაც ამას აკეთებ. შენ არ დაგაჯარიმებენ, იმიტომ რომ სისტემას ემსახურებ. რასა უსინდისო ხარ რა და ოდეს მე მოვადრო და იქ იცოდე რომ უსინდისო ისე. დაგვიათ ვერ და ხელით ვეხები შეურაცხყოფას ვაყენებ. რა არ მინდა კონკრეტულად.